რა შვები? ჰეი, როგორ ხარ? განცხადა ბას ვაგზავნი კომუნიკაციების ამბუდსმენთან. სამ დღესახში ინტერნეტი და ტელევიზია არ მომეწოდება. ვის თანაგზავნი? აქამდე არ გაგიგია? თუ ინტერნეტთან, ტელევიზიასთან ან ტელეფონის მომსახურებასთან პრობლემა გაქვს, მიმართავ კომუნიკაციების ამბუდსმენს და უმოკლეს დროში გიგვარდება პრობლემა. ძალიან მაგარია. მართლა? და რა ფორმით უნდა მიმართო? ძალიან მარტივია. შეგიძლია ვებგვერდიდან შეარცო საჩივარი ან ელექტრონულ ფოსტაზე მიწერო. კონსულტაციისთვის კი ტელეფონი ან Facebook-ი გამოიყენო. და მომსახურება ფასიანია? საქმეც მაგაშია, რომ ეს ყველაფერი სრულიად უფასოა. ვა, რა მაგარია. მომწერე რა საკონტაქტო ინფორმაცია.